ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მეოცე სხდომის დღის წესრიგი ოთხი საკითხით იყო წარმოდგენილი. ჭიათურის მუნიციპალიტეტის მუდმივ მოქმედი საკონკურსო საატესტაციო კომისიის დებულებისა და მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა კონკურსისა და ატესტაციის ჩატარების წესის დამტკიცების შესახებ ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 31 ოქტომბრის 38 დადგენილებაში ცვლილებების შეტანა. ჭიათურის მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნების დამტკიცება. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებულ არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ჭიათურის მუნიციპალური სამსახურის წესდების დამტკიცების თაობაზე თანხმობის მიცემა და მეოთხე ჭიათურის მუნიციპალიტეტის მოხელეთა ვაკანტურ თანამდებობათა დასაკავებლად საჯარო კონკურსისა და ატესტაციის ჩატარების უზრუნველსაყოფად მუნიციპალიტეტის მუდმივ მოქმედი საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარის დანიშვნა. Საინტერესო რატო ინიშნება ხელმეორედა? ხო, უბრალოდ თუ მარტო ინფორმაცია შეიძლება გითხრა და თუ გინდა მე გადავიმოთ ამ წეგი ბატონო ბაჩუნის დაწერა განცხადება წასვლას სამდაკვირვებელი საკონკურსო საატესტაციო კომისიის Să vorbim, შეუძლია დათო, შეუძლია მოხდინოს კორექტირება კომისიის შემადგენლობაში. სავარაუდოდ არის. კომისიის შემადგენლობა არის, კი, იქნება. მას ვიც იქნება ახალი კომისიის თავმჯდომარე, შეუძლია კორექტირება. ვის კანდიდატურას ვიხილავთ? ჩავიდეთ. ვიტო ვამორო პირველ საკითხს გამოვიტანოთ მეთქი, შეიძლება დიდ დებატები გამოიწვიოს ამან და მერე დავამოწმოთ. ანაბედაც ბევრი იქნება, ასე რომ მგონი არაფერს საკითხავთ. Კარგი, მაშინ ამ რიგითობით მეორე საკითხი რა არის? ჭიათურის მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნების დამტკიცება. ეს საკვალიფიკაციო მოთხოვნები 21 ოქტომბერს დავამტკიცეთ და აი ესე არის შემოსული, ესე ვთქვა, დამატებები არის შესული. გამგეობის მე ინიცირებული ახალი პროექტის სახით საკვირველს შემოვიდა ეს პროექტი. Electronul postează, este pe la Sagrebul Osef, s-a părat în altă examă, electronul mi s-a martept de. Da, aici mi-au răsat că te s-a lichit și a sunt, dar mă te uita că... Nici ne va cazul, s-a crebul Osef, mă are ce știți, electronul postează, mă hoare. Asta, asta, o să iei de bă, mă arici. O să mergi sau mă arici. O să mergi, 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 o să Bușini cu amis, acum au pitit, dar și la Vietnam, Bimuros, Tomas. Comisia zi, Ico. Comisia zi, era cutița pe comisia. Da, ce ni o să dăm la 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 ce ni ის რო პირველ საკითხს ჩვენ მივიღებთ და მერე მეორეც მიყვებაზე და ეს არ არის, უბრალოდ ეს ცალცალკე კენტესთან ჩასატარებელი 4-ვე საკითხზე. მაშინ დღისაშიც გასაუბროთ კენჭი ვინ არის პირველ საკითხი გამიხსნოს, მოხდა ვინ არის მეორე საკითხი გამიხსნოს, მოხდა ვინ არის მესამე საკითხი გამიხსნოს. და მოხდა ეს ესე Să vă mulțumim pentru vizionare.
Tot, tot Sacrebulo Țărăs, am să fi primarul Gis Zesrix. Sacrebuloși, țalcă ei cneva, că am viuva și țalcă, am ascuns, dar se vorbim să fie mulți oameni. Am văzut, am văzut, am văzut, S-a pretențit o comisie șecna să rogăți măgățelor mențe pe țeului gafla cum s-a făcut să atestați o comisie țeului. Dacă bătă nu ne-ți vor abiți cu streba să s-a făcut comisie țeuria. Deci, mizezi, rizgamuți, ce în sub mie, mijlocul, uzat 13 octombrie, dar din octombrie și mijlocul, dar din greva și așa evide, s-a pretențit o comisie șecna, e să are cu gamoțeul limitul, ce în an gambaviți, dar în comisie șecna, an minus vudă, s-a pretențit o comisie șecna, izbros, asta ce vrebis, Gasacile Gustoma și Rolo, tipul este tineriu asilo. Radgan Vade Biaris, concursul ce a tare în Zalia și în Cimbroi Buli, s-a plătit de comisii șecna asta, mașii ținea de adevăr, mi s-a dat ca Gasacile Gustoma și Rolo, s-a Vade. Dacă vino de aici Vade Bi, a copilului po, e mișeam să încerc, s-a pierdat, mi s-a seama că totuși mie m-a primat, dar mi-a zis, cum a copilului, ne-a mutat, s-a pus la de tătă, a zis, și e de ghebi. A grav și măsul lui, ținea de adevăr, Top shape nas mind sa pretenzie komisia. Da aris chemosuli gamgeobidan es forma. Kanoni aritualisnebs savaldebulo sa pretenzie komisii shekna, aris saubari to sajirobis shemtkhovas chesadrebule sa pretenzie komisii shekna. Sa pretenzie komisiis raudenobasa da shemadgelobas gansazro datsesebulebs khemzvanu. Asva kavdomare tsayurebi ase shemdeg da vadebi Ipo s-a interesat romelii bușii de biuro stomaze, închidhă, urmă, urmă, biuro țeu. Să-i vade fie ese. Tu, s-a concurs o s-a atestat să-l comisii zgarăți pe tine ba, asta ce urep, concursanti, mașa uzlia, ori tu i-s vada și am gadat pe tine, mi-s bine, mi-s bine, mi-s bine, vada și asta ce urep, s-a concurs o comisii zgarăți pe tine ba, colo. S-a pretezut comisii s-a hărză șetanile ganscate ba, ganihile ba, ara omete s-a mitris cu vada și. Maximum, minimum, dau tot lucru, s-a mitre mai încet de bani până asta. Feri strapit, operativ, ușor, s-a mitre mai încet. Da. S-a mitre maximum, cine bani. Hai să Tu am să gîtan dacă au șirebi, tu rame șeniș n-a găbt mă la șeniș n-a mă găbt dură, s-a mă zgâși n-a zbără lui s-a obrăt. Argi i crebo da, ez gada cu toti lebe bi mire buli po da e șeniș n-a bi la mută buli po mașinve, mașinve. O zate am dat octombrie s-a mă găbt dat gini lebis, pros. S-a bă, tu gide, am găbt bis mă. Mi-a gândit că pirul s-a gândit, dar nu văd că nu vin nici neva. S-a concursat să se comise să se urmărească. Ce-i ca o pevelie, dar și nu au făcut nici mereu nu văd. Dar în ce s-a gândit, dar vreau oricât o de ibă de buda. Ia să fiu.
ერთდაიგივეა, რადო სამივე საკითხია, ერთდაიგივეა. ერთ საკითხად არის სამივე საკითხი. რომელი იქნება პირველი, რომელი მეოთხე, არანაირი მნიშვნელობა მაგას არ აქვს. ماشي, ვინ ეჭის რა იქნება ყველა საკითხსა და შეგვიძლია გავუშვა საათრესო კომისიის თავმჯდომარეს. ماشي, ლადო, ბატ მოდი ეს და მაინტერესო ვინ შეხვდა საათრესო საათრესო კომისიის თავმჯდომარეს. ის კანდიდატურა ეხილება. ლადო, დაგეთანხმებდა რომ შეიძლება და დავითვალეთ, რომ შეგვა რეგლამენტი ესეთი ისო შეგვიძლია რომ ისეს რიქსი საერთო ესე კამათ შეგვიძლია გავაცხობოთ რამოდენიმე ისეს შეშულ თემასთან თემასთან ძალიან ერთად შეგვიძლია სამი თემა გავერთიანოთ უჭოთ რომ ამ სამ თემაზე საპრეზიდენტო კომისიაზე საკვალიფიკაციო მოთხოვნებზე და ახალი თავმჯდომარის არჩევაზე ერთად უნდა ვისაუბროთ შეგვიძლია ესეთი რამის გავაცხობოთ და სამივე თემაზე ერთად ვისაუბროთ კამათ ამ სამ თემაზე ერთად დავაკავოთ შეგვიძლია უჭოთ საჩუ უბრალოდ ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი თვლება საკონკურსო საადმინისტრაციო კომისიის თავმჯდომარე და მის მიერ დანიშნული საპრეზიდენტო კომისია მე არ ვიცი რა საპრეზიდენტო კომისია იქნება ეს ჩვენს მოგვლებელი როგორ რა ადმინისტრაციული სამსახურის უფროსი რომელიც ნიშნავს საპრეზიდენტო კომისიის შემადგენლობას გამგებელი ისა საპრეზიდენტო კომისიის გასაგებია. ასევე გამგებელი იქნება საადმინისტრაციო კომისიის თავმჯდომარე? არა, ნუ რა ვიცი. არის ერთი კანდიდატი საადმინისტრაციო კომისიის. მე ვაკანდიდატი ვინ არის? ვაკანდიდატი ვინ არის ერთი კანდიდატი? არა, ერთ-ერთი რეგარი კანდიდატურა. ხო, მე მასე ვიხარ, ეს თუ ნიშნავს მე ეს რა საპრეზიდენტო კომისიას? შეგვიძლია გამგებელია თქვენ ახლა. აი მაგ გასაღთა გამოიწვია აი ესე ბატონი ბაჩო არავის განცხადება რა გუშინ 10 დღით ბატონი ბაჩო ოჯახი მდგომარეობა ვიცი არა ვიცი საკითხის გარშემო საუბრობა ბაჩო ოჯახური პრობლემებია ვიცი და დაურეკე და მოიწვია ფინიში და იქვე მოიყვან არგუმენტად პრესპას ხელს შეუშლის ამ მუშაობაში საკონსტიტუციო თავმჯდომარე მუშაობაში ხელს და თანამდებობი და გადადგომას აპირებს და იქვე თხოვნის სახით, რეკომენდაციის სახით და გამის სახით იქვე თავის განცხადებაში აქვს მოყვანილი ეს თხოვნა და რეკომენდაცია, რომ ამ პოსტზე განიხილოს საკრებულო ბატონის სულხანის კანდიდატურა. აი ეს არის ამ განცხადების შინაარსი. გასაგები, ესე იგი ბატონის სულხანის კანდიდატურა ფიქსდება დღეს და ბატონის სულხანთან მაქვს მე ერთი თხოვნა. თქვენ შეგეძლიათ რომ ხერთავიდან ასე ვთქვათ, რომ კომისიის წევრები შეარჩიოთ. იქნება. აპირებთ რა ჩვენ გვინდა რომ ჩვენი კანდიდატურა იყოს ოპოზიციის კანდიდატურა ამ კომისიაში რომ იყოს მონაწილეობა. წერილობით მოგმართოთ თუ პირდაპირ ზების მეუბნებით უარს. ასე რომ ჩერა ვიჩურე და საკითხი ჩერა მე ვიყო რომ ჩვენს მონაწილეობას აქვს. აზრი არა ამ პროცესებში წარმატებას ვისურვებ ჩვენ შორის დაუგუდებელი პროცესები და რა თქმა უნდა, შემდეგ გავაკეთებ დასკვნებს. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდები, რომ ჩვენ აბსოლუტურად პოლიტიკური ხუთი და იმის ნამდვილად არ მივიღებით, ვინც მე უბრალოდ მინდა რომ ვიცო კვალიფიციური აბსოლუტურად არავითარ ინფორმაციას არ ჩვენ არ უდევს, მოიყვე ეს ვიღაცის ხო და იყარესინება გუბერნატორი და არქი გუბერნია და იმის თქმა იყო და იყარესინება კამარა. არავითარ იურიდიული სამჯური ამას არ აქვს. იური? აა, იური ფედერატ მოდი. აქ ძილდაბერი გუნია ნახსოვე ძურავე. არა, ეგა გულზე დაიდო ხელი და წები და ის. კარგი. მოდი და დავა ბატონო მოვა. ბატონო მოვა. მე ვაკაცეთი. ისე ვარ, ისე პირველ საკითხზე მაქვს მე ასეთი ფილოსოფია. აი ამ კომისიას როცა ჩვენ ვამკიდებთ კომისიის შემადგენლობა თუ საერთოდ არ ვიცი. საპრეზიდენტო კომისიაზე საუბარია, საუბრება აღარ ამ საპრეზიდენტო კომისიას სადაც გასები. აი აქ წერი ამან აი რა ვიცი მოხსენებს. აი დაგიკითხოთ მას საპრეზიდენტო კომისიას კი დაწესებულების ხელმძღვანელი ეს გითხარ. საპრეზიდენტო კომისიის შემადგენლობაში შედიან კომისიის თავმჯდომარე, თავმჯდომარის მოადგილე და წევრები, მათ შორის მოწვეული პირები. კომისიის წევრი, რომელიც მონაწილეობდა კონკურსის რომელიმე ეტაპის ჩატარებაში, აღარ იძლება იყოს საპრეზიდენტო კომისიის შემადგენლობაში. საპრეზიდენტო კომისიის თავმჯდომარის აღქმის შემთხვევაში მის მოვალეობას ასრულებს თავმჯდომარის მოადგილე. და კომისიის თომა უპირატესია თუ მას ესწრება წევრთა ნახევარზე მეტი.
Comisiis gadaçpletileba miigeba comisiis damtsretsebta khvebis ubrale ubravlesobit. Khvebis tanob dabul shemtkhovashi gadaçpleta vitleba tavdomaris khma, komis tavdomaris khma. Sapretenzio comisiis gadaçpletileba khovdeba okmit, romelsats khels atseli sapretenzio komisiis khdomis tavdomare da komisiis damtsretsevlebi. Sapretenzio komisiis tsers aks upleba tavise gasqovebuli azri daautos oks. Vis shesakhebas okshi ketteba shesabamshi chanatseli. Pir sapretenzio comisiei sabi mimartis upleba aks kholo tserilobiti formit. Konkursis shedegebis gamotskhadebidan araubianes ori samushao dvisa. Sapretenzio comisiis sakhebs shetanili ganqatskhadeba ganikileba araubebi sami samushao dvisa. Miegebuli gadaçpletileba arisakheba okshi sabolo gadaçpletilebis misagheba tsaredgineba komisias. Sabolo gadaçpletilebas იგებს კომისია საპრეტენზიო კომისიის გადაწყვეტილების გათვალისწინებით. ანუ აქ არის საუბარი საკონკურსო საატესტაციო კომისია საბოლოო გადაწყვეტილებას იგებს საპრეტენზიო კომისიის გათვალისწინებით. მე მგონი ეს შემოგვიმო რა თქმა უნდა მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს საპრეტენზიო კომისიის ასაუბრად. თქვენი პოზიცია ანუ ეს არის ჩურებული დაგეგმილება გამოტანილი რომელიც არეგულირებს კომისიის ჩატარებას და ადგილის ჩატარებას საჯარო დასაქმებებში. ანუ საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს კომისია ვაკბროთ საკონკურსო საატესტაციო კომისიაზე საუბარი საპრეტენზიო კომისიის გადაწყვეტილების გათვალისწინებით. ანუ ის რომ საპრეტენზიო კომისიის სავალდებულო არ ხდება საპრეტენზიო კომისიის გადაწყვეტილება არ არის სავალდებულო და აუცილებლად შესაძლებელი საკონკურსო საატესტაციო კომისიის მიერ. ამიტომაც საჩვენება შემდეგ რა საპრეტენზიო ჩვენ შეგვიძლია რომ დავწერთ ამერიკა შეუბარდა. კი როგორ არის? კამბიო ბარბარი ბუ. ბუტოული სწორად. ესე გავაკეთე საპრეტენზიო იყო. თავრობის 4 მეტონები დაგენილები და პირდაპირ წერია ამაში და გაცებულებს დაგენილები. კარგი, ახსა კითხს მე მგონი, უბრალოდ კიდევ ერთხელ კომისია შეამდროვა შენ ამაში. არ დაგენილი, ეს განება თავის. ანუ ნებულება შეიძლება რომ შევიდა შეიძლება რომ შეიძლება საპრეზიდენტო კომისია იყოს. კიდევ ერთხელ აქამდე იმიტომ არ არის ეს საპრეზიდენტო კომისია შექმნილი, რომ არავის ჩვენ არ შეგვიზღუდია ნასაჩი მისუფლება. ებულებისა და მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა კონკურსისა და ატესტაციის ჩატარების წესი დამტკიცების შესახებ თეატრის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2015 წლის 31 ოქტომბრის ნომერ 38 დადგენილებაში ცვლილებების შეტანა. ხოლო ამ შენიშნებით უყვარდა კენჭი ცვლილების შეტანა პროგრამაში. ყველა მიზანდები თანახმა შემდეგ ცვლილებები ნომერ 38-ის დადგენილებაში. მეორე საკითხი. ჭიათურის მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა დამატებითი საკვალიფიკაციო მოხელეთა დაფიქსება. მე ამ თემის ირგვლივ კი ვასაუბრეთ, ბევრი არ გვაქვს საკითხი, მე შემიყვანა. შეკითხვა ეს საკითხი, ეს საკითხი, ჭიათურის მუნიციპალიტეტის საჯარო მოხელეთა დამატებითი საკვალიფიკაციო მოხელეთა დაფიქსება თავისი დეცემბრით განხილეთ 31 ოქტომბერს. იმაჟერა რაშაფია რიგარეშ სესიაზე ვიმშვენე ვიკამათე საკმაოდ ბევრი ვიკამათე საკმაოდ ბევრი ვიმშვენე და შევდები ამისანით რა უცნობი გამოიწვია ის რომ ხერ თავიდან ვამტკიცებ საკვალიფიკაციო მოხდომას
იორდანა ესე იგი მოკლედ დავაფერო პროფალებსო ფალებსო ესე იგი აუცილებლობა დადგენებაში ცვლილებები შეტანა ეს არის არის მუშაობა არა იურიდ არა მოდი ესე ვთქვა იურიდულად ამ შესაძლებლობა არის ყოველთვის მაგრამ კონკრეტულად რა შეიძლება რა თქმა უნდა არ კონკრეტულად ჯანმარტი და არა მარტო რამატო რაიც ცვლილება რა შეგვა ანუ კონკრეტულად ეს ტენდენცია ჩაქვა დავატარებთ საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ზედ დავატარებთ საკვალიფიკაციო მოთხოვნები, ზედ დავყოთ გამოკვლევის უფროსთან, გამოკვლევის უფროსთან, ზედ ერთ დაკავებას მიღებული და დაგენილებში საბამისად, ეს სტაჟი მისთებული ყოველი წელი, ეს თანდათანობით პროექტის საბამისად არის 5 წელი. თავის სპეციალისტზე, გადაწყვეტა ჩემო უმაღლესი განათლება როგორც ველი მოქმედ დადგენილებით, პროექტით სამუშაო სტაჟი მოხსნილია, ხოლო სასურველი არის მისთებული. და უმცროსაჯარო თანამდებობის პირველი წამყვანი სპეციალისტი, უფროსი სპეციალისტი და სპეციალისტი. ანუ, აი, ამ დადგენილების მიხედვით, სამუშაო წელს ხო წარმოადგენელზე და უმაღლესი განათლება არის სასურველია, შოუ სტაჟი სასურველია და თვითონ საკვალიფიკაციო მოთხოვნები ამ დადგენილებში საბამისად აძლევს გაცილებით მეტრაოდენობას, კონკურსში მონაწილეობის საშუალება მიეცეს გაცილებით მეტრაოდენობას. და ერთი არის კიდევ ცვლილება, სკოლები ხონდა დადგენილი, დიფერენციაცია ხონდა რანგირების მიხედვით, და ესეც შეიცვალა და ერთიანი სხვა არის დადგენილი 60%. მე მას ვიკითხულობ, რა შეიცვალა. მე მას ვიკითხულობ, რამ გამოიწვია 31 ოქტომბერს მიღებული დადგენილების, დამტკიცებული დადგენილების შეცვლა, რამ გამოიწვია და რა გახდა აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ ეს აგენდა უნდა შეიძლება. ის ისო გამარტივდა და მე დიახლა აგიცნა, გამარტო სათი და გამარტივდა. სულეთა მონაცემ იგები წეს, მაგრამ ბარიერი დაწესდა ერთი იმისათვის, რომ არიყოს ახლა ისო. დიდადერა მიწერებული კანონში, რომ საჯარო მოხდეს შეიძლება გახდეს 18 წლის. შეიძლება უმაღლესი აკრეს დაფარული. ამიტომ როა შეიძლება ვინმეს უფლებები, პრეტენზიები, შესაბამისად ზღარი დაწესდა ერთი ან იმის გამო, რომ დიპლომიერმა დიპლომას მიიღოს განაცილება, არავინ არ ზუდავს ახლა სტაჟი არ ჩაუდეს იმისთვის, რომ სტაჟი არ მაქვს და მე დავამთავრე, ანა დავამთავრე. დავამართივეთ ეს მოთხოვნები იმისათვის, რომ უფრო თავისუფალი იყოს და ნაკლები პრეტენზიები მიიღოს მოსახლეობიდან, მაგრამ მიზნობა ყარი აიწია იმის გამო, რომ ვიზგონიერი იქნება და ვისაც იქნება კომპეტენტური შესაძლებლობა გამოიყენოს ამ დროს. 18 წელი არაფერს შეამოწმებს. ნაწილზე მაშინაც შეიძლება და 18 წელს შეიძლება ახლა დაახლოებით ახლა წარშე აპატიე მე კიდე ერთხელ მეორე 25 ოქტომბერს მიღებულმა დაგეირება იმუშავა და მუშაობის ხარვეზე გამოაჩინა თუ ამას იმიტომ ღებულობ რომ სხვა რაიმედებს ა ბომბიდე ფარა უნდა იყოს რომა ერთი რაიმედებს სხვა მეგობარ როცა საკრებულო ღებულობს გადაწყვეტილებას როცა საკრებულო ღებულობს გადაწყვეტილებას 25 ოქტომბერს გადის ორი კვირა და საკრებულო იმ გადაწყვეტილების ხელთავიდან მიღებას ეჯეროს ან არგუმენტირებულად უნდა გქონდეს ჩამოყალიბებული რატო ღებულობთ ამ იმას ან უნდა ვიცოდეთ პირდაპირ რომ ეს არის ამის გამო და რაც არის იმის გამო აქ უნდა ვთქვათ მაგალა და გამოვხატოთ ეს ის იმიტომ რომ საკრებულო არ არის სახელმწიფო ორგანო რომელი ორგანოც თენი ერთი კვირის განმავლობაში თავს კონტროლირებს მიგვეღო არ მიგვეღო ის კანონი თავიდან განვიხილეთ თითოეული მუხლი თითოეული სპეციალისტის მიხედვით როგორ შეიძლება უმაღლესი განათლების არ მქონე პიროვნებას ქონდეს პრეტენზია ხელისუფლებაში ხალხის მართვაზე მე არ მაქვს საუბარი მაგაზე რა მოსაქია ჩვეულებრივი მუხლი რაღაც გამდაგებდა და მოდიშვირთი გამოთქვით რაღაც ისეთ ვაკანსიაზე სადაც მას ურთიერთობა არ აქვს სამგაგოებასთან მე ვერ წარმოვიდგენია მაშინ რისთვის არის განათლების დიფერენცირება ქვენ განათლება საკრებულო წევრების უმეტესობა თუ განათლება გვაქვს, მაშინ ის უფლებაც უნდა გქონდეს, რომ ჩვენი განათლების მიხედვით მოვიყვანოთ ამ რაიონში, რომელ რაიონშიდაც ინტელიგენციის სამხედროს და დაყოფნა ახალი ამ შეკურას,
მოვიყვანოთ ის ადამიანები, რომლებსაც განათლება მაინც ექნება იმისი, რომ როცა პიროვნება მივა მასთან, ჩვენი ხელისუფლების ლანძღვას არ დააცხებინებს. ისე არ არის საუბარი, ეს არ ზუდავს იმას, რომ ჩვენ შემდგომ ეტაპების გავლის დროს დიპლომოზე და გაუნათლებელზე გავაკეთეთ დაცეს და დიპლომიას დისკრედიტაციას გავუკეთებ და გვერდზე გადავწერ ეს ადამიანი. აბსოლუტურად არის შემდგომი საფეხურები გასავლელი, რომელიც კომისიას მისთვის არის და ტესტირებას მისთვის ტარდება, რომ გამოავლინოს მან კომპეტენციური პიროვნება და ამავდროულად კიდევ ის კომისია, რომელიც შექმნილი არის, იმან უნდა იმჟეროს იმ გასაუბრების პერიოდში რამდენად უნარჩვევი მისი დონე, აკმაყოფილებს. შესაბამისად შეიძლება იყოს იქ ამავდროულად კომპიუტერზე გარკვეული რაღაცის გავლა, და ვინახოთ იმით, ვინაიდან ელექტრონულ სისტემაზე გადავდივართ მთლიანობაში. ჩვენ ამის შესაბამისი რესურსი არ ვარ, მაგრამ არ უშვის ხელს იქ დიპლომ ჩადებ თუ არ ჩადებ, ეს გადამწყვეტ მნიშვნელობას არ აძლევს. გადამწყვეტ მნიშვნელობა აქვს საკონკურსო საატესტაციო კომისიას, რომელმაც უნდა მიიღოს კომპეტენტური გადაწყვეტილება და უფლების შეზღუდვა. მაშინ ვიტყობ იმაზე, დაუშვათ სპეციალისტებს დიპლომს, დაყოფილების უფროსი უნდა მოითხოვოს მაგისტრანტი, სამსახურის უფროსი უნდა მოითხოვოს დოქტორანტი იყოს და აკადემიკოსი იყოს გამგებელი, არის საკრებულოს თავმჯდომარე, ხო? ჩვენი გადასაწყვეტი იქნება იქ და იმ კომისიის გადასაწყვეტი იქნება მის გაუწეველ რეკომენდაცია. მაგრამ უფლება მონაწილეობის მიღების შეზღუდული არ იყოს და იყოს გამარტივებული. ჩემი მე ესე ვფიქრობ ხოლმე, მაგრამ მე კიდევ ამბობ, კიდევ ვაკენებ საკითხს, ასე ვაკენებ საკითხს, რომ იმ დებულებამ, რომელიც ჩვენ დავამტკიცეთ, ჯერ არ იმუშავა. ის დებულება ჯერ არ გამოქვეყნებულა. და ეს ჩვენ დავამტკიცეთ ერთკვირიანი საკმაოდ აქტუალური, საკმაოდ ასე ვთქვათ, მუშა პროცესში, საკმაოდ მუშა პროცესი ყოფნა, ხო? რომ თითოეულ პროცესს, თითოეულ პუნქტს ვიხილავთ, იმიტომ რომ მეც დაინტერესებული ვარ, რომ რაიონს და ხაპიურა ქვეყანას ყავდეს ის ხელისუფლება, რომელი ხელისუფლება როგორც აფიქსია მოსახლეობა, მაგრამ როგორც ხმამობს იმის მიხედვით, ვემსახუროთ, რომ ხალხს რაღაც ნორმალური შეხედავს. ანუ იმისი გათვალისწინებით, რომ ჩვენ ორ კვირაში მოვცვლით ჩვენს დაგენილებას, ეს ჩემთვის კიდევაც წარმოუდგენელი და კიდევაც მიუღებელია, რომ ჯერ კუ გაყურებული ჩემი. მერე მეორე, რაშუაში არის, იმას რაღაცა ქვია, ზვარის აწევა ან ზვარის დაწევა, როცა რანგირებული არის სხვადასხვა ყველა იმის რაღაცა ქვია, ნებისმიერი თანამშრომლის ხელფასი, რომელიც იხილება, რანგირებულია და მაღალი იმის ხელფასი არის 1000 ლარი. 400 ლარი არის, 400 ლარის ხელფასი მქონე რაღაცა ქვია. დაბარმა მოხედე და მაღალი რანგის მოხედე, რომელსაც 1000 ლარი უნდა ხოლმე ხელფასი, რატომ უნდა ჩამიბაროს მე და ამალეკერ ვიბჟელეთ თავისოზე, მაშინაც მინდოდა მე ვარის კიდევ დაწევა, რომ ნუს მანას მიჩეს მაღალ ფასს, მაგრამ თქვენ ბძალეთ ნუს. რომ ეს უნდა იყოს იმისთვის, რომ მას აქვს მაღალი ხელფასი, ამიტომ მაღალი მოთხოვნებია. ახლა დაბარ მოხელესაც მაღალ მოთხოვნებს უყენებ. როგორ შეიძლება ხელფასს არ დაწევა? და დაბარი მოხელის რანგი აუწიო 60%-ზე. პირიქით თუ გვინდა, დავწიო 50%-ზე ყველა მოხელის რანგი. თუ ფიქრსაუბრო, თუ მოთხოვნებზე ვეგარი. ასე? პროცენტებზე საუბრობ თუ პროცენტებზე? აბუჯი პროცენტებზე საუბრობ. პროცენტის გადავედი. ხო, აბუჯი პროცენტებზე საუბრობ. რა შეიძლება იმას რომ გებულება იცვლება, ხო? ეს შეიძლება აბსოლუტურად მიუღებელია. ეს იმენად მიუღებელია, რომ მე უბრალოდ თამოყარეობა მაქვს იმისი, რომ 31 ოქტომბერს მიღებული დაგენილების შეფლას მიუხედავად იმისა, რომ მაშინაც ნაციონალებმა ეს ის რაღაცა ქვია, შეგომა დაკოვეს და ამ დაგენილებას არ დაუკიდეს ხარ. მაშინაც დაკოვეს. აგრო, იმიტომ იყო გამარტივებაზე, რომ მიეცეს საშუალება იმას, რომ შეიძლება ადამიანს არ ქონდეს დაუშვა დიპლომი, ან კიდევ ქონდეს დიპლომი და სტაჟი არ ქონდეს, მაგრამ შესაძლებელი მომზადებული იყოს ეს ადამიანი და ის უნარჩვევები, რომ მან ეს ბარიერი გადაგაქვს. ამიტომ შესაბამისად გამარტივება იმას ისაა, რომ მიღების მონაწილეების რაოდენობას არის შეზღუდული. სხვადასხვა ქალაქებს, სადაც ჩატარდება და რეგიონებს როგორ გვინდები, მონაწილეთა რაოდენობა არის ძალიან მცირე. შესაბამისად ალცირე მონაწილეებში კიდევ ამის გადალახვა ძალიან ბევრს უჭირს. შესაბამისად უნდა გაიზარდოს თვითონ
მიუღები ადამიანების კონკურსის მონაწილეების რაოდენობა იმისათვის, რომ რა შეიძლება მეძმა ესე რომ ვთქვათ, მეტი გამოვიდეს იქიდან. Tu kidev amadebit barieres i mesmis ro es 60% rato. Ashi rato 70-ia. Ai rato 70%-ia, ho? Sukhao. Saeto 50 plus 1 es nishams upro ro dar desar barieri gadalakhulia. Nebismier tendas bolobolo universitetebit vor dakhutorobia da umaglesebit vor dakhutorobia sada favoris, skola qela gakhutorobia. 50 plus 1 es nishams ro atla daifo khobis. Amito, de 50% ma saubare 50% ipo barier. Saeto. Agram tu vatese 60% ia utese, magari rangis mokheles ki dagolo, vipshelen vikamatet da gautese. Agram rashuashia dabari rangis mokheles. Barieris da tamasi saqeva 60%. Rato unda itsodes dabari rangis mokhele. Normale, gavagzele. Ara, me bodishvamo, bodishinu magre ratapia. Me სულებების შემოტანის გამო ამ ნაწილში. რატომ უნდა რატომ არის ეს სულება კარგა? რატომ გახდა უცნობელი და საერთოდ რატომ გახდა? არამოქმედებული. ჯერ რომ არ ვიცით რამდენი მიიღება პროცელებას კონკურსში. ჯერ რომ არ ვიცით რამდენი განცხადება შემოვიდოდა. ჯერ ამ შენს მიერ მიღებულება ხო არ უშავია. ალბათ თუ ჩვენ გვინდა რომ გავეპაროთ ყველა რაიონს და ფუდი შემიტრიალოთ ხო? გამომიცხადეთ იმერეთში ავირჩიეთ თუ არა მეფე და ამიტომ იმერეთში ერთი კანონი გაქონდეს თუ არა? და თუ ეს ერთი კანონი არ უნდა ქონდეს, მაშინ მითხარით ხალხო. ჩვენ თუ საკრებულო ვართ, ჩვენ თუ თვითმართველობა ვართ. თავიდანვე ვიტყვით რა, იცი, ნებისმიერ სიტუაციაში ომში გამოგყვეთ. წინ დაგიგები, ომში გამოგყვეთ. იცი რომ ნებისმიერ სიტუაციაში ყველანაირად ვიოქროთ. მაგრამ ის რომ ვიღაცის ნებას უღვილის გამო, ან რაღაცის გათვალისწინების გამო, რომ ყველას ერთნაირი უნდა ქონდეს, ყველას ერთნაირი თავის დროზე 98 წელში რომ გამიჩნდა ომი, მაშინ დავიწყე მაგაზე ბრძოლა, რომ ყველას ერთნაირი არ შეიძლება ქონდეს. არც თამას არ შეიძლება ქონდეს ყველას ერთნაირი. არც საქართველოსში მიღებული განაცხადები ქონდეს შეიძლება ერთნაირი და არც დებულებები ქონდეს ერთნაირი. იმიტომ რომ ჩვენ ვართ თვითმართველობა და ჩემი რაიონი, ხარაგაულის რაიონისგან, რომელსაც ძალიან დიფაქტებს, ძალიან გასხვავდება. ტყიბულის რაიონს ემგვანება, მაგრამ გასხვავდება. და ბიტუმეტეს სამპრედიის რაიონისგან, ქუთაისისგან და ყველა სხვა რაიონისგან გასხვავდება. ამიტომ მე შემი თამას ამბობ. და თუ ამას ვინმე თავზე უნდა რომ შემოგვაფიოს, ეს უნდა ამაღლავდა ბატონებო და თქვათ ის რომ ჩვენ კაცები ვართ, ქალბატონები ვართ, რაიონმა აგვირჩია, მოსახლეობამ აგვირჩია და ჩვენს გამგებელთან ერთად უნდა ვაკეთოთ ისაც რომ მოსახლეობას გაუვაძვიოთ ამ ქალაქში ცხოვრების პირობა და არ მიგვაშვიროთ ვიღაცას ხელი. რომ იქედან აქედან მოდის რაიმე დონე. ერთი წამი, ესე იგი მეც ახლა არგუმენტი როგორც მეტრო ესე ძირთად ცვლილებების მეზეზე არის რომ მეტ ადამიანმა მიიღოს კონკურსი. არ არის ეს, არა ერთ წუთი. მაშინ არგუმენტი რომ მეტმა ადამიანმა ვიღაცას არა, მე რა შეიძლება? არა არის ეს ის რაღაც კი არ შეიძლება ადამიანების ცენტრი და არ შეიძლება დებულებაში არამოქმედებული ერთი წამით გასვა 30 მეტრო და თუ დებულება მიიღე მე რას გეუბნები? მაგაში ცვლილების შეტანის მიზეზი ამიცენი პირველი საკითხი არ წამეს მე და საკრებულო ბემოცერმა ჩემი ფრაქციისა და ჩემი კოლეგების თქონა იყო რომ აი მაგალითად ერთ-ერთ რაღაცაზე რომ რატომ არის მაღალი სტაჟი მაღალი არა მოდი ესეთ რაღაცა ვთქვით რომ უმცროს საჯარო მოხელებს მოდი სტაჟი მოუხსნათ მოუხსნათ სტაჟი ურბანზე წამოვიდა რომ ძინა ერთი წამი ნუ ხა ერთი წამი წამოვიდა დიდი ძინა აღდგობა ყოველ შემთხვევაში თავიდანვე არ დაგხახნები ამაზე არავინ იმის თხოვნაც იყო რომ მოდი თავა სპეციალისტ ყვაკ ერთი წელი სტაჟი მოდი გავუადვილოთ უფრო ის გავხადოთ 6 თვე მაინც მოთხოვოთ ცოტა შევამსუბუქოთ ეს საკვალიფიკაციო მოთხოვნები ამაზე მაშინ მივიღეთ წინააღმდეგობა მივიღეთ და რაზეც საბოლოო ჯამში შევთანხმდით და შევჯერდით იყო საუბარი მოდი უმცრო საჯარო მოხელებს ეს არის სპეციალისტი უფრო სპეციალისტი საკვალიფიკაციო სპეციალისტი მოდი სტაჟს მაინც მოთხოვოთ იქ არ იყო საუბარი განათლებაზე იქ რომ ალბათ გვეხსენებია რომ მოდი განათლებაზე მოდი ამოვიღოთო ალბათ საერთოდ ახალბოდა ერთი ამბავა რა ამის საწუხარ გამჩანაწერი არ არის თორე ახლა მოდი ახლა მოდი ესე ვთქვა მოდი ისე ნუ გამოვარდოთ თუ ჩვენ შევეწინააღმდეგეთ ამ საკრებულო შევეწინააღმდეგა საკვალიფიკაციო მონაცემების დაწევას ჩვენ არში პირიქით ჩვენ ვიყავით ამ ინიციატორები რომ მოდი ცოტა შევამსუბუქოთ ეს მოთხოვნა ბატონო ბაბა მე ეს მოთხოვნა არა ერთად რომ და მამახა ვასადე განათლების გარეშე თანამდებობაზე სპეციალისტებად თავარ სპეციალისტებად და რწმუნებულებად ადამიანის დანიშნა ეს არის ჩვენი შეურაცხყოფა მე კი რაღაცებულობ ჩემ შეურაცხყოფა განათლების გარეშე
იმისთვის მოვიგონებთ ამ ქვეყანაში განათლება, რომ განათლება განსაკუთრებით არ დაინიშნება, ცენტრულება არ დაინიშნება. ვიცი, სულხან ბატონო, მაგრამ მე ეს მაინტერესებს. მე მთელი მთელი ამ ვახანალიის შექმნის პროცესი მაინტერესებს, რომ რამ გამოიწვია ეს სიცრულე. რატომ უნდა ვიყოთ ერთ აირად? რატომ უნდა გვახუროთ ერთი ფუნტი და რატომ უნდა ვიცავთ აი ისე? კარგი, მომა გასაგებია. მე მეორე საკითხია მოვიყოთ საერთოდ. დაგვიდება შევიტანეთ ჩვენ პირველ საკითხს. არა, დღეს შეიძლება საკითხება არ მოხდეს ეს ფრაზი გადადგება საკითხის რომ გამოვიდეს. კი, დავაყროთ კითხვა. რა, ერთი წამა. კარგი, ესე იგი, რა შეიძლება ეხლა, რა ვიცი, მე რომ ნახე ეს მაგალითად და კიდეც ვამბობ და კიდეც ვიმეორებ. იმ ნაწილში საკვალიფიკაციო მოთხოვნების ნაწილში მაგალითად მე ვნახე იმერეთის რეგიონი, მაგალითად ჩევადარი და ჩვენი მეზობლები. ზოგი ჩვენი კოლეგა უფრო ძალიან შორს არის წასული მაგალითად წყალტუბოში, თერჯოლაში, ზესტაფონში საერთოდ აი ამოგვერდა კიდევაც. დაწყებული იქიდან რა ქვია, აწმუნებული და რომელიც ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი, ვისაც ჩვენ ჩავდა კონკურსი და ყველ გამოფილების გამ უფროსი და ასე შემდეგ საერთოდ საშუალო განათლებას იცით. არის რაიონები, სადაც ეთხოვენ განათლებას. მოდი ესე ვთქვათ რა. ა ვერ იქნება ზუსტად მაგას ვერ იქნება ერთნაირად, მაგრამ თერჯოლის მიღებული გადაწყვეტილება ჩემი აზრით უფრო სამართლიანია ვიდრე ჩვენი. თერჯოლა საერთოდ გაათანაბრა ყველა, არავის არაფერს არ ხდებს. არც განათლებას, არც დას, სულ ორი ფუნქცია არის მარტო. ერთ აბზაცშია დათეული ასეთი რამე წერია. გამგეობის გაყოფილების უფროსები, თავარ სპეციალისტები, სპეციალისტები ასე და იყოს საშუალო განათლება. ვсё. ერთ აბზაცშია მოხსენებული. არა, მუბა რუსია საკმეცი, ეს უფრო სამართლიანად მე ჩვენ ვიდრე ჩვენ. ერთო თუ არ დავამთავრე ისე ვერ გაიგებ მე რას ვამბობ, რას ვამბობ. იმიტომ რომ ჩვენ უწესებს რომ მაგალ მოთხოვნებს იგივე თავა სპეციალისტ და გაცილებით ნაკლები მე მოთხოვნები. სხვა რამდენია ყველა 60 60. ესე რას ვამბობ? წმუნებულს რომელიც არის ყველაზე თანამდებობის პირი ამ შემთხვევაში კონსულტანტი. ა ყველაზე ასე ვთქვა დიდი ხელფასი. უწესებთ რომ არ ყო დას განათლებას არ სტაჟ და ამბროს თავარ სპეციალისტ რომელიც მასზე ნაკლებია თანამდებობით და ხელფასი უგამონებს უწესებთ განათლებას შემთხვევაში განათლებას რომელიც შემთხვევაში ჩვენ იძებულება არ ახლა ვამბობ ახლა ვამბობ ახლა რა გამოდანაა ეს გამაგებია ჯერ ამას ვიხილავ იძებულ კანონს რატო ვიხილავ ჩვენს მიერ მიღებულება არა ეს ვიხილავ იურიდიული პროცედურა ესე და ამის მოს უნდა განვიხილოთ არ უნდა უთხრათ კი არ უნდა უთხრათ და არა ეს გაშილვაში უფრო ვარ შესული დღეს ეს დღეს ეს რადგან დავამტკიცეთ ვიხილავ აქ უნდა უთხრათ ან კი ან არა სხვა ის არა ეს პროცედურა მე ვამბობ უბრალოდ რომ მაგალითად მოგვიყვანენ მეჩვენება კიდევ უფრო მეტ უსამართლობად აი ეს 60% აყვანა ყველა ადამიანს. რა ვიცი. მე მაინც შეჩვენება და ვთვლი რომ უნდა იყოს რაღაც დიფერენციაცია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ვიტყვი. აი საჯარო სამსახურის კანონში არის მუხლი მე-13 ესე იგი ესეთი. საჯარო სამსახურის ძირითადი პრინციპები მე-13 მუხლი არის და ერთ-ერთი ქვეპუნქტი ძე წერს ესეთი რაღაც წერია. საქართველოს მოქალაქეთათვის საჯარო სამსახურის თანაბარი ხელმისაწვდომობა მათი უნარისა და პროფესიული მომზადების შესაბამისად. პროფესიულობა. ესე იგი, ძირითადი პრინციპია საჯარო სამსახურის რა ერთ-ერთი. საქართველოს მოქალაქეთათვის საჯარო სამსახურის თანაბარი ხელმისაწვდომობა მათი უნარისა და პროფესიული მომზადების შესაბამისად. ხო? ხო, ასე წერია, აკასული პროფესიული სასწავლებელი. არასე მასე საქართველოს, ხო? ზოგადი კანონის მიხედვით, აი ახალ შემოტანილ იმაში რა ქვია, პროექტი წერი ესეთი რაღაც. ესეთი რაღაც მართლაც ცოტა ნახე და საინტერესოა ესე იგი მინიმალური და საკვალიფიკაციო მოთხოვნები აი ჩვენ ახლა რაც ვიხილავთ ამაზე საუბარი მის სპეციალური საკვალიფიკაციო მოთხოვნები წესდება იგივე იქნება რა თქმა უნდა განგებულსაც და საკრებულოზე წესდება სპეციალური საკვალიფიკაციო მოთხოვნები წესდება გამგეობის და საკრებულოს ესეთი და იგივეა ორივეგან საჯარო მოხელეთა თანამდებობრივი რანგებისა და სამუშაო დაღწერილობის შესაბამისად საგვაქვს დასული ან თანამდებობრივი რანგები ან სამუშაო დაღწერილობა ანუ სპეციალურ მოთხოვნებს აწესებ თანამდებობრივი რანგის მიხედვით ყველაზე მაგალი თანამდებობრივი რანგი აქ წმუნებულს და არ თხოთ არაფერს მისე გაცილებით ნაკლები თანამდებობრივი რანგის ადამიანს ხოთ გაცილებით მეც მოთხოვნებს ყველაზე მეტი არ არის თანამდებობრივი რანგის წმუნებული
Ავიცი ახლა წარმომადგენელს აქ 55-ია 60-ი აქვს.
ანუ ყველამ გადაწყვიტა ისე როგორც აწყვიტა მის მუნიციპალიტეტს. ანუ გორზე აქ საუბარი ერთ რაიონზე, სადაც არის ორი მუნიციპალიტეტი, ერთში დაიგივე სპეციალისტი. არა, რადგან მე ეს ინფორმაციულად გითხარით, რომ შედარებით როთქვი, რომ იმერეთის რაიონში კარგი ერთი მონაცემები გვიყოსო. აი გორში ქალაქში მაგრამ აი ეს სოლიდარობის დამოწმება, გასაგებია, შეიძლება აი აი როგორ უნდა რომ რაღაცის სოლიდარობა, მოდი ესე გავაკეთოთ ვის გამოუცხადოთ. ბატონო ზაკარ, რასაც შემოგვიყვანო გავაკეთოთ. არა, ის ინდენა. ახლა რაზე გიწვიდავს, ახლა მოდი ესე ვთქვა, და 70 არა, მაგალი ბარიერია, სუპერ, მაგალი ბარიერია. 30 კითხოს თუ გასა პასუხი 26-ს გასა. სულ გაცემდა, მაშინ დავასახში. რატო 30% რა რაღაცა. მიდა რა, განათლებული ვარ. 70 იყოს მაშინ. ოგი და კვალიფიციური კადრები იყო და მაგალი არის ინტერნეტ. 70% იყოს მაშინ. 70? ხო. ოგი და 100% იყოს მაგალი. აბა ეხლა 70% არა. შეიძლება კი არა. მნიშვნელობა იმას აქვს, რომ 31 ოქტომბერს მივიდა დაგეიდება, ამ დაგეიდებას როგორ ვწვლი? რატო უნდა შევწვლი? ახსნამ მაღაზი გოგატიშვილმა ახალ გოგატიშვილმა რომელმა იყოს ის რომ არ იყოს საჩვენება და ჯიათურია ხელის გაშორები იქ ესე იყო ასე იყო და არის საერთო ჯამში იმერეთის რეგიონში სიტუაცია ზუსტად ამიტომ რაღაც შეთანხმებაზე იყო საუბარი არ ახსნა განმარტა ადამიანობა და თუ მასე მიუღებელი და თუ ის უნდა დაუწევ ხალხს ხოდა მე მოგიწონებთ რომ დავიცათ ჩვენი ხელშეკრულება ჩვენი დაგენი არა ამ ბარიერის გარდა რომ ბარიერის გარდა იქ უმაღლეს განათლებას ტექნიკურ განათლებაზე საშუალო განათლებას თუ ეს ფილტრი ატარებს, შემდეგი ფილტრი არის, პატა არის იქ, ბატონიშვილი არის იქ, დავითი არის იქ, ზურალი არის იქ და ეს ახი არიან ჩვენი შეჩეული პრაქტიკულად და ის მეორე ფილტრი კიდევ ესე კომისიამდე ადამიანს ზოკრამიას უარ გაუშვება და ორი უმაღლეს თვალს დაფარებული მასალა მე მას კი არ ლაპარაკობ ამ ბარიერის გარდა სხვა პარამეტრები შეიძლება როგორ კომისიის მეშვეობით როგორ დაინიშნება და რა დაინიშნება მაგას მნიშვნელობა არ აქვს ჩემს აბსოლუტურად ვინ დაინიშნება და როგორ დაინიშნება მნიშვნელობა არ აქვს. თავარი საკითხი არის და თქვენ მე მგონი ვერ გიხსნით. თავარი საკითხი არის ის რომ რომელი დაგეილებას მივიღეთ 31 ოქტომბერს რომელი დაგეილებას ჯერ არ ამუშავებულა და რომელი დაგეილებას და თქვენ საკმაოდ მწვავე დებატების შემდეგ შევთანხმდით. იქ უფრო მეტიკო და მაშინ გამგეობას მოყოლები თქვენ ცოტა გავწოდეთ და შევთანხმდით მაშინ. ხომ ასე იყო? ამ დაგეილებაში არა მოქმედებულ დაგენილებაში ორ კვირაში ისევ ისე საგანგებო სესიაზე შეგვაქვს ცვლილება და ვათანაბრებთ ისეთ რაიმესთან რაც აბსოლუტურად არ არის მნიშვნელოვანი. ამიტომ მე ვამბობ, ჩემთვის უფრო განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩემი და ჩემი საკრებულოს თავმოყარეობა იყოს დაცული. ჩემთვის განსაკუთრებულად უფრო მნიშვნელოვანია თითოეული თქვენთაგანის უფლება, რომ თქვენ ქალაქის და რაიონის მართველი წარმომადგენლობითი ორგანო ხართ და თქვენს მიერ მიღებული დადგენილება საკმაყოფილი, ვიდრე ის, რომ ვიღაცას გაუწიო ანგარიში. ვიღაცას, რაღაცას, ჩვენ ყოველთვის ვუწევთ ანგარიში. ჩვენ ხელისუფლების წარმომადგენლები ვართ. ის წარმომადგენლები ვართ, რომელიც პასუხისმგებელი ვართ იმ გუნდთან ერთად, რომელი გუნდითაც მოვედით, რომ ამ რაიონში შევფრთხილოთ სიტუაცია, რომელი სიტუაციითაც მოსახლეობას სასაცილოდ არ ეყოფა მარტო ის საქმე, რომ აი ამ თავის დადგენილებებს როგორც დღეს ასე გადაწყვეტავენ, ყოველთვიან ისე უნდა გადაწყვეტონ, ზეგი შეიძლება ასე უნდა გადაწყვეტონ, ამიტომ მე ვთხოვთ, თუ გაითვალისწინებთ, თქვენ გაითვალისწინებთ, თქვენი ნება არის ბატონებო, თქვენი თავმოყარეობის საკითხიც არის მე მგონი. რომ ის მურმა მოდი ესე გავა. იყო პირველი საკითხი, გამოწვევი იყო შევიტანეთ. მეორე საკითხი მიღებული ხოდა. რა გასაგებია შენი საერთო პოზიცია ამ თემაზე, გასაგებია რასაკითხი. მე უფრო ასეთი კონკრეტული ის მაქვს. აი სოლიდარობა, გასაგები ყველას უნდა გაუწიოთ ანგარიში, ეს იქნება თავრობა, ჩერვა მოვა იქიდან, რომელიმე მინისტრის, რომელიმე დეპარტამენტიდან, რომელიმე თუნდაც ნებისმიერი ჩვენ მოქალაქე და ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, რომ გადაწყვეტილების მიღების დროს ეს არ უნდა მოხდეს იმ ადამიანების ხარჯზე, ვინც ჩვენ აქ მოგვიყვანა. მოდი ესე პირდაპირ ვითქვირა. და აი ხალხის ხარჯზე ეს არ უნდა მოხდეს. ვინა ვიყო სოლიდარულები, ჩემია მე ჩემას ვამბო. რაღაც გადაწყვეტილებებში ძალიან კარგია ვიქნე ვიყო სოლიდარულები, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან უსამართლო გადაწყვეტილება ზღებლობ, როცა 60% ანუ ადამიანს აი არ ვიცი ხო მგონ მაგალითს მოვიყვა კომპიუტერის ოპერატორს, ხო იგივე კანონების ცნობას და იგივე დოზით, რასაც ხო დაყოფილების უფროს იმას ვაძლევ 400-ს, 300-ს, 800-ს. ანუ რატომ თანაბრად ამას
Taună magaz menu meu nevoie, că eu zâlian studiat televizia are comandă, gada vii obții, da gata vii obții, drăguț, osta te așteptă doctorul, nu, nu s-a obrobit aici. Mă vei cauți magaz pe care datele lui costă calificația, mă tot nu, de la pieri care datele ale am fi pita, nu vei crea agmin de aici. Agmin de aici. Ete gada vii ale bămiile, monatii le oba, am diplom, dar gana te le vas putea, îmi crede la culas gîte sem tu, vei gada la cap, da îmi crede la culas gîte sem, rătul nu aici odes. Qualificiu ma jurist ma igive gamgeobashi igive sakrebuloshi ar 80% esa igive tulas yoqese gamadanias ro gadalapos es 80% da 60% de sadas utelo khutro davadgi da 50 tunde sadas akare samartlianobis gatsda samartla ada arshaileba adamias eti da igive botsonobi tsaukeno rafia didarsa tsarebsats galatle gauna ert ragas sqoba una moxtesa ari magalitandebobis pir motqovot meti ari dabal motqovot naklebi e gonia qelas ara qal sakvalifikatsi motqonebshi naklebat ai protsentebshi ari khalq iknos tav dachagulo yaunebi ra iknos tav dachagulo tavida ibatono ni vigo ta avis ai არის მიღებული ქულა გაძლევს საშუალებას გასულ გასაუბრებაზე და გააგრძელო კონკურსში მონაწილეობა და 60% La tu procenti uacete solidaruba da imereti gvinda vikot. Solidaruba procenti. La tu arba te samalificatsie motkhon solidaruli. Ai la tu da musi samalificatsie. La tu la tu solidaruli samalificatsie motkhonchi imereti. Su svada sva qela rayonshi ekhla. Magali domenda igor. Ასე სამუშაო. არის. ეს სოლიდარობა, ვიყოთ სოლიდარულები ყველაფერში, პროცენტში და საკვალიფიკაციო მოთხოვნებში, მაგრამ არ ვარ ერთნაირი გარკვეულ. არ ვარ საკვალიფიკაციო მოთხოვნებში, ნუ გზა ეხო ჩამოვტოლე, არ ვარ. სხვადასხვა ტიპის სხვა, მაგათაც ტიპული, სხვა სპეციალისტ ხო უმაღლეს განათლებას. ხო. ჩვენ არ ხო. Da, se schimbă, auzi, ăla cum se numește? Bagdad și Bagdad este. A Bagdad rauțele, Bagdad. Sarmatgelnebi, umaglesi, ganatleba, magra, magatia soplum, șeleba sașuaro, svanu. Sadvar solidarule, 100% și va solidaro, auzi. Magra, suculobis, gamo, gamonatisi șeizdeba. A e procentele Nu
ესე მოშეკუშავდი მიშენზე. თუ ერთხელ მაინც გამგავინებ ხალა, ერთხელ მაინც გამგავდები ამ ხალახში და ამ რაიონში ხარა. ერთი ვიწოდეთ. ერთი ვიწოდეთ. უარეს. შენდეს მივიღებ სხვა. ამ უმთქმნეულო საკითხსაც კი, უმთქმნეულო საკითხსაც კი, თორემ ზედა ვიცი. რას, როგორ რანაიან გავაკეთებ, როგორ ვიბძოლებ, როგორ წავმართავ ჩვენ ენერგიას და ჩვენ ღონეს ნებისმიერი საკითხის მიმართ. ეს ყველა ვიცი. და მაგრამ ამ უმთქმნეულო საკითხსაც კი უნდათ რომ დირექტივის მუშაო. მე არ წუ დირექტივის მუშაო. კარგი, მოდი. რაში ხო დირექტივა და რაში გიქნას არა. გიქნას რომ გაიკვალიფიცირდეს ახლა და ვარ არ უნდა მეტი და გამოწოვოს უფრი და რა კარგი ბატონი გაკეთებული საკმარისი არის ბატონოვაძე სხვა კიდე რა არა მე ბატონი მინდა რომ კი დადეთ და აშინაბა და დიახ რა თქმა უნდა მე ბატონი კარგი მინდა მე სხვა რა არა რა ხო კი ახლა ხარ ევანო დეკატო საბიცო არის მეორე მხარეც აა მეორე მხარეც სხვა და მერე აქ არიან სხვა საკრებულოსები და მერე შეაჯერებენ თავისი გამოსვლების დროს და კიდე პენჩესვლებს. არის მეორე ვარიანტი. სხვა ეს არის დაგენილი ამ ნიველებში და არის სხვა გამგებლის გუბერნატორის მოწოდება რომ შეიცვალოს ეს და იყოს ერთ მიზეზი ამისა. ხო, არა, აბი, ამ მეორე მხარეში არ არის. როთ ეს თიქო უშნას ქია ამის შესახებ მეორე ვარიანტი. აბა, ახლა დიდეს ფინანსება ეს დევა ხო, ქია დროში აქცია და თქო გოდა. როგორც ახლა დი ამისნა ფარ სუხანი მოსაკრებებში ან პარლამენტში აზრის შესახებ, მოსაგებულების აზრის შესახებ, მესამე მოსმენი, რაც იყო მიღებული კანონპროექტი, რომ იქნება 21-ი, 1.1%-იან შემცველობის მადანს იქნება მიღებული. ეს დაახლოებით რომელ პარლამენტში? ანუში. ჩვენ ამ გეგმულობ მაყანოს აღმოჩენილია. ეს არის უკვე შეთანხმებული და არის მე ინფორმაციას მოსამ ხელა ბიუჯეტია კერძო საქმეები არის სხვადასხვა ორგანიზაციებში გუბერნატორს და თქვა ამგებებს შორის აზრულობა და ურთიერთობა მეგონი არ იქნება გუბერნატორს არის წარმომადგენელი მთავრობას და ამგებებს შორის ამასთან შეკრებილი ამ ურთიერთობაზე და ამ ურთიერთობის ნორმალიზაციაზე და შენარჩუნებაზე. ახლა საკრებულოსი რომ ერთიც არის კი ბატონო, თამოყარები შეიძლება ოდნა უკან დახევა შეიძლება ქვეყნის თვის და ქალაქის სასიკეთო პროცესები. აი ამის გამო ის რო რასაც ბრძანებ ჩვენ და უნარმოსობა და ეს სოლიდარობა თანთან და ტურიზმი თამამოსებას ეს მეორე მხარეს იყო პატრონისებს და ის ეგარო იქნა საქმე ძალიან ძალიან მე მაინტერესებს ის 30 მილიონი რომელიც თეატრაში უნდა დაიხადოს გუბერნატორის დასახურებით შემოვიდა თეატრაში თუ სხვა რაიმე დასახურებით პირველი საკითხი მეორე საკითხი მაინტერესებს ის კანონ პროექტი რომელიც წელიწადია თავოზია შემოდებული ანაქამდელაც არ იქნა დამტკიცებული მესამე საკითხი მაინტერესებს. ჭიათურას არ თუ არა უფლება იმის, რომ ამ სიმდიდრის ქალაქმა სიღარიბის ზვარს იქეთ და ეკოლოგიური კატასტროფის ზვარს იქეთ არ იწოდებს. აქ თუ არ არის უფლება. და მე მაინტერესებს ბოლოგორო გავიტო, რომ ამ ქალაქში თვითმმართველობა აღიქვია. თუ სახელმწიფო ორგანო, რომელიც ორგანოა, ნებისმიერი სიტუაციის
Acum abavești, ochii de rămâne. Cam o triază, dar mă dau pe tot ce frază. Vezi, bara, sacri sase, e sacri ce nire buni cu afro, zate pe tot, vezi? Tăm de vapele sacri sase. Rom, nire buni, sacri ce. Tu are mușaua, mașinul da șemita mă fule bădă, mașinul da pe oamu poți. Ce, da vă-ți-o? Da, mă dăm chetea, tu în mea, nu zapăr acolo, tu în mea, gare tău, tu, da, ok, da, ok, da, da, nu barierul ăla poziția și ăla ăla nu poate să fie barierul ăla barierul ăla nu poate să fie dar orice tânjelie nu poate să fie și era o condă vada pe lipsă problema nu are și barierul ăla asta e bine ăla asta e barierul ăla ar barierul ăla nu jos a dat comisia vei rapid da ai tu barierul ăla nu la fa tu ce nu mă dau orice nu mă lăsi gata nu ix se uzbie magat magis regulile ăla ați condă cel mire bun cine da gândire. Ასის გამოდგეულ და რა თუ იმეს არ თუ იმეს აქ მაგას ბატონობა ჩემ და რა მიშენ და უშო პრობლემაა და უშო ია ისმენ როგორც ვაკვებ იმ რაიონებში ყველგან საშუალოდ ყველაზე მაღალი პროცენტი 1.60-დან მეახლოებით ვქვა 72-ს 75-ს ქუთაის 70-დან აი 70 ძალიან ნუ რა ვიცი ახლა 75 დაუშვათ მაგრამ ხომ არ დაგვეწია თქვა შეოზნა ყველ ბარიერი და ვარ საშუალო დაბარდი რა ის მოხელეებს ამ დაკავშირებს ცოტათი რა თქვენ ცერტვებით ამ კამაჩში აპარატი ცერტვება ყველავერთება და აი ამ გადაწყვეტილებას უნდა პატივისცემა. ახლა ორი საკითხი, ერთი აი ამ გადაწყვეტილების პატივისცემა და მეორე საკითხი კიდე ის რომ არის ამ იმერეთში დააგინეს რაღაც დონე არის ხოვნაც გუბერნატორი და გამგებლის და ვიტუალიზირებ 2015 წელი არის დაწყებული წელი იმით რომ შემოსავლები იზრდება არის საფინანსებო რაღაც რაღაცეების 30 მილიონზე მეტია და მუთიერთობის გაფუჭება ამ დიდი საქმეებისთვის არის და აი ამაზეა საუბარი მაგრამ კიდევ ერთხელ იქნება თხოვნა რომ ესეთი პრეცედენტი საერთოდ არ უნდა solidarობის გამაში ნობაში რომ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ის რა გვევალება ჩვენ უნდა არავინ არ უნდა იყოს შეცვლელი და ბატონო ვაჟას საათს რომ გავიზიაროთ მაგრამ როდემდე გავიზიაროთ ეს უკნაბად თითოეულ ჩვენთან გაშიზის ეს ყველაფერი და ბატონო მიდივართ ყველა თანხმობაზე თანხმობაზე დახევის თანხმობაზე იქნება მარტო არავინ არ არის მაგრამ რაღაც უნდა გავთვალისწინოთ ხო ეს კი მე მე კი არაფერი ერთი კვირა არ დაიჩაგროს განაცემული. ხალხებული ხალხია დაიჩაგროს. კომისიას
უფრო ორჯერ და სამჯერ მეტად გაეზარდა პასუხისგებლობა, რომ იქ იმ წერში არავინ ესეთი არ გავეპაროს, ვინც ეს არ არის. თეატრის მუნიციპალ საჯარო ოფერტა და დამატებით საკუთრის შესახებ 31-ში 2018 რამდენიმეა ეს არის ამ ახალი პროექტის მიღები ძალადაგამბლოთ გამოცხადება 2018 რამდენიმეა 19-ე კი 2018-ე კენჩი უხაროთ წარმოდგენილი სახით ჩემი წარმოდგენილი სახით ახალი საკვალიფიკაციო მოთხოვნების მე მოწესრიგებით ჩინამდე გაქონდა ის ჩინამდე გასახელებს და რააკეთებს ჩინამდე ვინმა მე ვარ შეერთ გამჭაგეთში დაწერების შეხარდა ორია ჩინამდე მე ვინა 4 კიდევ ვინმა 19-ია სულ იმ საკითხში რომელიღაც სადაც არ უნდა ვიყოს ასე ვთქვათ პრინციპულები და სადაც არ ჭირდება პრინციპულობა იქ ვერ ვამრეთ არ აბსოლუტურად პრინციპულობა სწავლეთ იქ და იქ სადაც პრინციპულობა გაჭირდება ვინომორე პრინციპულობა ოდი არ გადაწყვეტდება მისაღები მიღებულია მესამე საკითხი ესეგის მესამე საკითხი მე პროცედურები მაინტერესებს საკრებულოს წევრის საკრებულოდან გასვლის შესახებ როგორი პროცედურები განცხადება შეუძლია დაწეროს და წავა კარგი მადლობა მესამე საკითხი ჩათვლის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებულ არასამთავრობო არაკომერციული ტიპის საზოგადოებრივი დანდაცვის ჩათვლის მუნიციპალური სასაფლაოს წესზე დაფუძნების თაობაზე ჩახობის მიცემა ხახობის მიცემა ეს არის სიმბოლო ის ჩვენ პროგრამაზე და ფოთ ხახობის სამყარო ჯი და მშვიდების და მეოთხე საკითხი ეს არის
საჯარო კონკურსის სადაპირებით ჩატარებს უზრუნველ საკუთად მუნიციპალიტეტის ბიუროკრატ საკუთარ და კომისიის თავმჯდომარის განიშნავ ამ განცხადების შესახებ მე დასაწყისში მოგახსენებ შემოსული არის ბატონი ფაქტის განცხადება შეგვიძლია რასაც დაკავშირებით გაუთვალეს ოჯახური მდგომარეობის გამო ოქუმ შემოვლებაში დავიდა რაც ხელს ნიშნის აღნიშნული კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის უფასო შესრულებაში ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება დატო კომისიის თავმჯდომარეობა და ჩემსაცვლად დავაზროს ბატონის უხანი ხაკაძის კანდიდატურას რაც გამოდგას აღი იქნებოდა კომისიის მიერ მიღებ საკონკურსო ატესტაციო კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილებას ხელი უნდა მოაწერო, ესე იგი რას ამბობთ, ხელი უნდა მოაწერო ბატონმა სულხანმა როგორც კომისიის თავმჯდომარე არჩევის შემთხვევაში და ამ ხელმოწერილი საკუთ უნდა მიმართოს დამგებელს რომ დაამტკიცოს კომისიის მიერ შერჩეული პიროვნება ამ თუ იმ თანამდებობაზე ასეთი პროცედურა არის კანონთან შესაბამისო არ არის და პროცედურულად ასე. კანონთან შესაბამისო არ არის. არა, შესაბამისო არ არის და პროცედურა ასე. საბადოზე მაინც ვიდესი თქვენ საზრება და გასაგებია რომ მაინც ჩემი მოსაზრება ის არის რომ ნამდვილად თემა არის ძალიან და შემოტევადი მოგურულად ისი დაკმაყოფილი ვარ ძალიან ბევრი პეტენზიები იქნება ხუთი ნამდვილად არის ჩემსურულიც ის რომ აუშვით ამ მარკულები შეხედე ისა და ძალიან დაკმაყოფილი და მას ძალიან კურაცია და ძალიან ბევრი მუშაობა ჭირდება კომისიაში და რომელი შექმნილი არის ეხა საკონკურსო საათებაზე კომისიაში საბამზე ჩვენ გავიდეთ შეიძლება მოხერხდეს კიდევ უფრო გაიზარდოს მეტად და სხვადასხვა სპეციალისტი და დარგის ადამიანები შემოვიდნენ ვინაიდან არსებულ ბევრი სპეციალისტი სამსახურები და სპეციალობები როგორც ჩნდება შეიძლება შემოვიდნენ მე ვიქნებოდი თუ არ ვიქნებოდი ყოველთვის ამაზე ვიქნებოდი და ამას დაუჭერდი მხარს უნდაც მარო მაჯორო დარჩენილიყო და გადაწყვეტილება საკონკურსო ატესტაციო კომისიას მიეღოთ რაც შეიძლება მეტი კვალიფიციური კადრი მივიღოთ ჩვენ არ შეგულოთ ადამიანები აქ მოიხსნას ყველანაირი ის ბარიერი რომელიც ხდებოდა წინა ხელისუფლების როლ და აბანდირდა ფაქტობრივი ნიშნით და რაღაც არასწორებს ამ დაწესებულებას. ამას მაქსიმალურ ყურადღებას მიმართებ, იმიტომ რომ გამგეობის სტრუქტურა და ქვეა მუნიციპალიტეტის საქმიანობა კიდევ უფრო მეტად დაიტვირთება და შესაბამისად ის პროექტებია თუ მოაჩი რაც იქეთებს უნდა მივიდე ჩვენ მოსახლეობამდე, ამას ჭირდება კომპეტენტური ადამიანების მუშაობა და საქმიანობა. დღეს, რა თქმა უნდა, არ ერთმანეთს შეერთებას, არამედ ჩვენ საქართველოში არის გარკვეული დეფიციტი კვალიფიციურ კადრებთან დაკავშირებით, მაგრამ არსებობენ ის პიროვნებებიც, მე ესე ვფიქრობ და მგონია ბევრი შემთხვევა, რომ აქვს შესაბამისი უნარჩვევები და მომზადება პიროვნებებს, მაგრამ იმყოფებია რაღაც გარკვეული ბარიერის გამო, ესეთ ადამიანებს უნდა მიწვიოს საშუალება ახალგაზრდებსაც, რა თქმა უნდა, იმისათვის, ვინც იმუშავებს, მაგრამ ჩაუტრელად და შესაბამისად ჩვენი კომპეტენციიდან გამომდინარე იქნება ჩვენი მუშაობის ხარისხიც. ამაში რომელი დავეთანხმები კიდევ უცხოთაგან და ამიტომ ყველას
იმ კომისიის წევრთა ერთადერთი ჩართულობი გავიტეულა და ასე რომ რამე ესეთი არასასურველი და ვინმესგან რაღაც ეს არარგუმენტირებული შემთხვევები გარწმუნდეს მე. ჩემი თავი შეუძლებს მეორე მიიღოთ რაც შეიძლება მეტი განათლება კვალიფიციური გადიღოთ ამბიოდის სტრუქტურაში. შესაბამისად, რა ნაკადი წამოვა, როგორ იქნება ეს ავსკოლებთან დავინახავ, რომ მაგრამ ეს რამეს პირდები და ვამბობ, რომ ნამდვილად არ ვიქნები მომხრე იმისა, რომ ვიღაც და რაღაცების გამო რაღაცა გავიკვალის. ჩემი სურვილია პირადად არც უნდა პოლიციის რომ მივიღო უნდაც ახალი სახეები გამბიობაში, ვინც მართლაც ექნება ამისეში. ეს იქნება ჩვენი დამატების საერთო მიზანი. შეიძლება აქ სტაჟზე რომ იყოს საუბარი. რა თქმა უნდა, სტაჟი ადამიანებს შეიძლება ძალიან ბევრს ჰქონდეს მუშაობის სტაჟი და თქვენის ცხოვრებას მუშაობდეს, მაგრამ არის ახალგაზრდები, რომელსაც შეიძლება ამისი განათლებაც აღმა, მაგრამ არა მუშაობის გამოცდილება. თუ არ მივეცით და გაუხსენით კერძები, ესეთ ადამიანებსაც მაშინ ვერასოდეს ვერ იმუშავებენ და არასოდეს აიგება სტაჟი და ესეთი რესურსი რატომ არ უნდა იყოს გამოყენებული თუნდაც ის საკვალიფიკაციო მოხმარებაში სტაჟის ესე ვთქვა მოხსნა და სასურველი მიღება აპოზიტი გაკვალიფიკაციო რომ მიიღოთ უფრო ესე ვთქვა ახალი სახეები ახალი ინტუიციები და ახალი შემართები და ადამიანები როგორც ამუშავა უფრო ენერგიული სისტემა და უფრო ნაყოფიერი სისტემა ესე ვთქვა ამიტომ დანარჩენი რაც იქნება მთავარი ჩემი მოლოდინი არის ის რომ კონკურსანტების რაოდენობაზე კი არა მაქვს საუბარი მე ამდენი იღებს მთავარი მიზანი და სული არის რომ გავინახოთ ის სახეები რა კომპეტენციის ფაქტი შემოა და მიიღოთ მონაწილეობას ამაში ეს საკმაოდ ფული იქნება რაღაც რაღაცების გათვალისწინება იქნება გასათვალისწინებელი უფრო სწორად ადმინისტრაციულ ერთეულებში სადაც ალბათ ვფიქრობ დიდები მეუღლები იმას რომ განსაკუთრებული მნიშვნელოვანი და ყველა მისაღები იყო ადმინისტრაციული ერთეულებში ტერიტორიული პროგრამები რომელიც ეწვე ესეთი რესურსის მობილიზება ამავდროულად ჩვენ კიდევ ერთი რაღაც უნდა გვისტრათ რომ მიდის ახალი ფორმული ლება თვითონ ამ საშტატო რაოდენობის და მომავალში ჩვენ ვფიქრობ რომ იქნება რამე დამატება გარკვეული საშტატო ერთეულების აუცილებლად პირველ რიგში მიმართავთ ტერიტორიულ ორგანოებს ადმინისტრაციულ ერთეულებში უფრო სწორად ისეთ სოფლებში გადაჭერა და იქ ადამიანური რესურსი უფრო მეტია შესაბამისად კვალიფიციური იქნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება და კარგი იქნება და ამიტომ უნდა რომ არ დარჩეს არქიტექტურულ სოფლებში და იქაც კომპეტენტური კადრები მოხვდეს და რა თქმა უნდა ქალაქის ადმინისტრაციის და საუბარი აღარ შეიძლება რომ უნდა იყოს ის არა ის რომ ერთმა აგეთო საქმე და ორმა უგუროს მას შეუძლია და თერაპევი ორი თანამეთვალე იყოს ჩართული და მონაწილეების ეს პროცესში იქნება პროექტი იქნება თუ რაც იქნება და იყოს ფენი მუნიციპალიტეტის აგენტი არჩენე ურამე კითხვები იქნება შემდგომში რა თქმა უნდა თქვენ თანამშრომლებს ზარდავად მისანახულოდ საერთაშორისო გარკვევის იყო და არჩენ მოვალი ერთი რამე ოპოზიციური პარტიდან რომ თავაზობ კომისიას გაზდით ხო აი დათქო ბრეგვაძე შევიყო კომისიაში რომ ის დაკმაყოფილებული იყოს იმათი მოთხოვნებში და სესიალიზაცია და ახლა დათქო ბრეგვაძეს მიშევა ის მოთხოვნა როგორ გამოდის ამ შეიძლება ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიდან მაინც იყოს წარმომადგენელი უნდა გავზავნოთ ხო და დაგვიწყოთ რა ერთი დანარჩენი ერთი წარმომადგენელი რა შეუშვის ხერხს რა უნდა იყოს ასე იმან ასე თქვა და ვერ გავაგია თქვენ ამ მოიღეთ ჩვენ აწერა იმან რა ერთი ქანდა შეგვიყვანო ერთ-ერთი მან შეიძლება რომ შეიძლება რომ იყოს რა არა როგორც შეიძლება მაგრამ ამისი მოთხოვნა და გამოყოფილი
კარგი ბატონი რომ მას ნამდვილად ეთქვა წერილი მოგწეროთ თუ რა გამომეთქვით ჩვენ ეს აპრეტენციოზე იყო ლაპარაკობა ინოცინადე მეყო ერთ ინოცინადე კი არ იყო ახალ კომისიას თუ ჩამოაყალიბებთ თუ ახლა კომისიას იქ გაითვალისწინეთო და ამისთვისო წერილი მოგწეროთ თუ ზეპირად მეყვით გასაგებია ბატონო შეიძლება იყოს და მაგრამ ინოცინადე მეყო ერთ-ერთი მარტო პარტიები და შეიძლება 4 5 პარტია ისინი ორი კომისია ორი პარტია აა ესა ოპა და იურა სხვა პარტია მოკლა რა შეიძლება კარგი ესება ალბათ მე გაგზერზება განმოსობა და ახალ დაუსრულ კომისიის თავმჯდომარეს ექნება შესაძლებლობა გაიარებდა კონსულტაცია და მიიღებს შესაძლებლობის გადაწყვეტილებებს ბატონობას ბატონობას გამოცდისათვის თავისი ისტია კონსერვატორებო წინადადება საკომისიისათვის და კომისიის დაფიქსირებისათვის და ქრისტიანზე ვაკონსერვატორებო ქრისტიან კონსერვატორებო ბატონო რომა ალაშკია კრისტიანზე ვაყენებ რომდენი რამდენი საქსას საკონკურსოს მუდმივმოქმედი საკონსულტაციო კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურაზე ბატონო ახას ვარდას ხარდას ხარდას ახალ ძერებს მოგეხსენებათ რომ გამგეობა და მუნიციპალიტეტი გადადის რეორგანიზაციის პროცესში გადასული უკვე და შესაბამისად დეკემბრის თვეში დაინიშნება კონკურსები, ეს იქნება საჯარო მოხელეთათვის ვაკანტურ თანამდებობების დასაკავებლად და რა თქმა უნდა მას უნდა ქონდეს თავისი დადებითი გავლენა იმისათვის რომ გამგეობის სტრუქტურები დაკომპლექტდეს იმ კადრებით, იმ კვალიფიციური კადრებით, რომელიც რა თქმა უნდა იქნება მთლიანად მუნიციპალიტეტის მუშაობისთვის მნიშვნელოვანი და შესაბამისად მისი მუშაობის ხარისხს ამაღლებს. ჩვენ ახლა იყო ასა სხვადასხვა ობა მასთან დაკავშირებით რომ ეს კვალიფიკაციო მოთხოვნები თითოეულ ვაკანტურ თანამდებობის შესაბამისად ყოფილიყო. მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტორია გასათვალისწინებელი აქ იმისათვის რომ ჩვენი მოქალაქეების და ახალგაზრდების კონკურსში მონაწილეობის უფლებები რაც შეიძლება გამარტივებული იყოს. პირველი ის რომ დღეს ვინაიდან არის უამრავი ახალგაზრდა თაობა რომელსაც აქვს უმაღლესი სასწავლებლები დამთავრებული, მაგრამ მათი გამოცდილება და სტაჟი შესაბამისად არ აქვს მიღებული. ამ კუთხით წავედით პირველ რიგში რომ ეს სტაჟი ასე რომ ვთქვათ ამოღებული ყოფილიყოს და მიღების სურვილების რაოდენობა კიდევ უფრო მეტი იყოს ამ კონკურსში. ასევე წავედით ადმინისტრაციულ ერთეულში იმისათვის რომ უმაღლესი განათლების ვინაიდან საჯარო მოხელე შეიძლება გახდეს თუნდაც 18 წლის ადამიანი შესაბამისად უმაღლესი განათლება არ გახდა დოგმა და მოთხოვნა იმისათვის რომ განსაკუთრებით ყოფილიყო ამ კუთხით. ჩვენ წავედით პირველ რიგში იმ კუთხით რომ რაც შეიძლება და უფრო მეტი ესე რომ ვთქვათ გამარტივებული ყოფილიყოს და უფლებები კონკურსში მონაწილეობის სურვილებს არ შეეზღუდოთ და შესაბამისად უფრო მეტმა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა მასში. რაც შეეხება თვითონ ის რომ საკონკურსო საათესაციო კომისიის თავმჯდომარე მე გავხდი დღეს, ჩემი მთავარი მიზანი და ამოცანა იქნება ის რომ ამ კონკურსის ჩატარების შედეგად ჩვენ მივიღოთ რომ არა ვინმე პარტიული ნიშნით ან რაღაც ნაცნობობის მიხედვით მოხდეს კადრების შერჩევა, არამედ მთავარი მიზანი იქნება ჩემი რომ ვინც არის კომპეტენტური, ვისაც აქვს შესაბამისი უნარჩვევები, იმისათვის რომ მომავალში ჩვენი სტრუქტურები კიდევ უფრო გამართული იყოს და მისი მუშაობა უფრო მხარისხიანი იყოს, რა თქმა უნდა ესეთ პიროვნებებზე იქნება აქცენტი გაკეთებული. დღეს მინდა აღვნიშნო და ამას გულწრფელად აღვნიშნავ რომ კვალიფიციური კადრების დეფიციტი ნამდვილად არსებობს და შესაბამისად ამ კონკურსმა უნდა მოქცეს გამოვლინება იმ პიროვნებების, ვინც დაუშვათ აქ შესაბამისი კომპეტენცია და უნარჩვევები, მაგრამ იყოფება გარკვეული ბარიერის მიღვა. ესეთი ადამიანებიც ახალგაზრდებს გამოვლენილი უნდა იყოს და თავარი ამოცანა იქნება რომ არ იყოს კომისია რაღაც დისკრიმინაციული მიდგომით არ იყოს, ან კიდევ შერჩევითი არ იყოს ეს შერჩევითი იმ კუთხით რომ რაღაც ფაქტორების გათვალისწინებით, არამედ კიდევ ვიმეორებ რომ მივიღოთ რა თქმა უნდა ქალაქისთვისაც, რაიონისთვისაც და გამგეობისთვისაც მისაღები კადრი დაახლოებით
კონტესტირება, ანუ კონკურსი ჩატარდება 13-14 დეკემბერს, მანამდე ეს ფორმალური მხარეები უკვე დარეგულირდება, გამოცდების ეროვნული ცენტრი ჩაატარებს ამ კონკურსებს, ეს მოხდება ჭიათურაში სკოლების ბაზაზე და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველას ექნება შესაძლებლობა იმისა, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ კონკურსში. საკრებულოს დღევანდელი მარიგარეს სესია სესია განსაკუთრებული იყო იმ გარემოების გამო, რომ დღეს განიხილებოდა ჭიათურის მუნიციპალიტეტისათვის ერთ-ერთი აქტუალური თემა. ეს არის კონკურსებისა და ატესტაციის ჩატარება ვაკანტურ თანამდებობებზე. დღეს განხილული იქნა საკვალიფიკაციო მოთხოვნებისა და ტესტირების გამსვლელი ბარიერის საკითხი. ამ საკითხის ირგვლივ გამოითქვა მრავალი შენიშვნა, მრავალი მოსაზრება და მინდა აღნიშნო, რომ აი სწორედ ესეთი განხილვები, ესეთი დისკუსიები, ესეთი საუბრები არის საჭირო სწორი გადაწყვეტილების მისაღებად. თავიდან მინდა აღნიშნო, რომ ეს ხდომა არ იყო ამ სტომაზე გამოიწვია მრავალი მოსაზრება, სხვადასხვა მოსაზრება, მათ შორის კრიტიკული მოსაზრება, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ ამ საქმის და ამ კონკურსის და ატესტაციის თემის სრულყოფილად და გამართულად ბოლომდე მისაყვანად. კერძოდ, რაში გამოიხატება ეს? დღევანდელი გადაწყვეტილებით საკრებულოსა და გამგეობის ერთობლივი გადაწყვეტილებით მინდა აღნიშნო, რომ საკრებულომ ამ თემაზე მიიღო გადაწყვეტილება, მაგრამ ეს თემა ინიცირებულია გამგეობის მიერ. დადგინდა საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რის შესაბამისად თითოეულ კონკურსს უფლება აქვს მიიღოს ამა თუ იმ ვაკანსიაზე. კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებით ჩვენ საკვალიფიკაციო მონაცემების გაადვილებით და დაბალი საკვალიფიკაციო მოთხოვნების დადგენით შესაძლებლობა მივეცით უფრო მეტ ადამიანს, უფრო მეტ კონკურსად საშუალება მიიღოს კონკურსში მონაწილეობა, ანუ შეიტანოს საბუთები ვაკანტური ადგილების დასაკავებლად. კონკრეტულად რაში გამოიხატება ეს? ფაქტიურად სტაჟი აღარ არის აუცილებელი პირობა კონკურსში მონაწილეობის მისაღებად. ამით ჩვენ საშუალება მივეცით იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვს მუშაობის გამოცდილება, მიიღონ კონკურსში მონაწილეობა. ეს არ ნიშნავს, რომ ეს აუცილებლად ნიშნავს საჯარო თანამდებობაზე მათ დამტკიცებას, მაგრამ ჩვენ მათ მივეცით საშუალება და შესაძლებლობა კონკურსში მონაწილეობის მისაღებად და იმ ადამიანებს, ვისაც არ აქვს სტაჟი, არ გავხადეთ სავალდებულო ეს მოთხოვნა კონკურსის პირობებში. ეს ერთი. ასევე შედარებით გავაუმჯობესეთ და გავაადვილეთ განათლების მოთხოვნის ხრივ პროცედურები. კერძოდ, არის ორი მიდგომა. გასაგებია, რომ საჯარო თანამდებობაზე სასურველიც არის და ზოგ შემთხვევაში აუცილებელიც უმაღლესი განათლების ცოდნა, მაგრამ არის პოზიციები, არის ადგილები, სადაც უმაღლესი განათლება შეიძლება სასურველად ჩაითვალოს. ამ მხრივ ჩვენ დავადგინეთ თანამდებობებს, სადაც აუცილებელია და სავალდებულოა განათლების, უმაღლესი განათლების კონა და თანამდებობები, ანუ ვაკანსიები, სადაც ეს არის მხოლოდ და მხოლოდ სასურველი. ამიტომაც ბევრ ადამიანს ექნება შესაძლებლობა მიიღოს კონკურსში მონაწილეობა და კონკურსში გამარჯვებისა და შესაბამის ეტაპების გასვლის შემთხვევაში დაიკავოს საჯარო თანამდებობა. აქვე მინდა შევეხო ერთ გარემოს, რომელიც გამოიწვია ასთა სხვადასხვაობა. ეს იყო ტესტირების ეტაპის გასვლელი მინიმალური ქულის დადგენა. პირადად ჩემი მოსაზრებაც, საკრებულოს რამოდენიმე სხვა წევრის მოსაზრებაც იყო, რომ კარგი იქნებოდა თუ ჩვენ ამ ქულას დავაწესებდით დიფერენცირებულად, ანუ იმ საჯარო მოხელეებს, რომელიც არიან უმცროს საჯარო მოხელეები, ანუ აქვთ საჯარო სამსახურში იკავებენ დაბალ თანამდებობებს, დაგვეწესებია დაბალი გამსვლელი ქულა, ხოლო იმ ადამიანებს, ანუ იმ საჯარო მოხელეთათვის, რომელიც იკავებენ მაღალ თანამდებობებს, არიან უფრო საჯარო მოხელეები, დაგვეწესებინა მაღალი გამსვლელი ქულა ტესტირების ეტაპს. კონკრეტულად ეს 50%, 55% და 60%. 60% ეს იყო მაქსიმალური გამსვლელი ქულა მაღალი თანამდებობის პირებისათვის, ხოლო 50 იმ თანამდებობის, იმ კონკურსან, იმ საჯარო თანამდებობის პირებისათვის, რომლებიც არიან შესაბამისად უმცროსი საჯარო მოხელეები. ამან გამოიწვია ასთა სხვადასხვაობა. პირადად ჩემი აზრით ეს უფრო იქნებოდა სამართლიანი, მაღალი თანამდებობის პირებისათვის მოგვეთხოვა მეტი გამსვლელი ქულა, დაბალი თანამდებობის პირებისათვის მოგვეთხოვა დაბალი გამსვლელი ქულა. მაგრამ საერთო
შეჯერებისათვის, საერთო შეჯერების და საერთო განხილვის შემდეგ მივედით იმ დასკვნამდე და ჩვენც ყველანი საბოლოოდ შეთანხმდით 60%-ზე. კომისიის თავმჯდომარე გახლდათ საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ბაჩო ალექსანდრე ციცქიშვილი. Man პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა საატესტაციო კომისიის თავმჯდომარის პოსტი. Და იქვე ფთხოვა რეკომენდაცია გაუწია ბატონ სულხან მახათაძეს მუნიციპალიტეტის გამგებელს რათა ის აერჩია საკრებულოს საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარედ. Საკრებულო მიჯერ აღნიშნულ საკითხზე მოისმინა ბატონი სულხანის პოზიციები, ბატონი სულხანის მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, თუ რას გააკეთებდა ის საკონკურსო საატესტაციო კომისიის თავმჯდომარედ არჩევის შემთხვევაში და საკრებულო მის ერთხმად დაამტკიცა კომისიის თავმჯდომარედ. ის შემადგენლობა განისაზღვრება 7 კაცის ოდენობით, 7 ადამიანის რაოდენობით. ეს არის ბატონი სულხანი კომისიის თავმჯდომარე, ბატონი ზურაბ კუპატაძე კომისიის თავმჯდომარის მოადგილე და ხუთი წევრი. მე პატა გოგოლაძე, საკრებულოს წევრი დავით ლაბაძე, პროფკავშირის გაერთიანების თავმჯდომარე ბატონი მუგზარ შეხილაძე და ბატონი გოგი ნიკოლაძე. აი ეს და გამგებლის მოადგილე ქალბატონი ლალი კაპარნაც. აი შვიდი ადამიანი განისაზღვრება დღეის მდგომარეობით საკონკურსო საატესტაციო კომისიის შემადგენლობით, თუმცა ახლადარჩეულ კომისიის თავმჯდომარეს ბატონ სულხანს აქვს შესაძლებლობა შეიტანოს სულებები კომისიის შემადგენლობაში და საჭიროების შემთხვევაში დაამატოს მას ახალი წევრები.